პროტესტის ფონზე 24 ივნისს ჩვენ ვნახეთ ბიძინა ივანიშვილის ბრიფინგი, სადაც მან განაცხადა, რომ 2020 წელს საპარლამენტო არჩევნები ქვეყანაში პროპორციული წესით ჩატარდება. Სწორედ დღეს, ანუ 1 ივლისს იწყება პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლის პროცესი. ქართული ოცნების ლიდერებმა სულ რამდენიმე საათის წინ საარჩევნო რეფორმის პრეზენტაცია გამართეს და შეკრებილ საზოგადოებას პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლის შესახებ უკვე ოფიციალურად აცნობეს. ამ რეფორმის შესახებ უფრო მეტ დეტალს ჩვენ მომდენო დღეების განმავლობაში აუცილებლად გავიგებთ, თუმცა მანამდე ვისაუბრებთ ზურაბ ჯიბღაშვილთან, ჩვენ სტუმართან, გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის ასოცირებულ პროფესორთან ერთად, იმის შესახებ, თუ რა არის ზოგადად პროპორციული საარჩევნო სისტემის მთავარი ღირსება და რატომ ითხოვდა საზოგადოება სწორედ ამ ცვლილებას და რას ელოდება უკვე მას შემდეგ, რაც დაანოსდა ეს ცვლილება. ჩვენ პირდაპირ ეთერში ბატონი ზურაბი გვერდება. საღამო მშვიდობისა, მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. როგორ გესმით ჩვენი? მადლობა, კარგი, ნორმალურად იმედია. ზურაბ, დავიწყოთ საუბარი თემის მიმართ გამოხატული ინტერესისათვის. დიახ, დავიწყოთ საუბარი აღნიშნული საკითხის შესახებ, თუმცა ჯერ უნდა ვისაუბროთ, როგორი არის არსებული საარჩევნო სისტემა ჩვენს ქვეყანაში და რატომ იყო აქციების ერთ-ერთი მოთხოვნა სწორედ არსებული მაჟორიტარული სისტემის შეცვლის. მოგესალმებით. დღეს ორ კომპონენტისგან შერეული საარჩევნო სისტემა, ნაწილდება პროპორციული არჩევნებით, ნაწილი მაჟორიტარული, და ეს მაჟორიტარული იყო ხოლმე სამწუხაროდ ყოველთვის ყველა ხელისუფალის, ესე ვთქვათ, ქერის ორმოს, სადაც ისინი პოულობდნენ თავიანთ სამონოპოლიტიკურ კაპიტალს, და ამას ჰქონდა მეორე ნეგატივიც. ჯერთი თვითონ მაჟორიტარულში წარმატების მიღწევა ადვილდებოდა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებით ადგილობრივი დონეზე, და მეორე სამწუხარო ის იყო, რომ ამ ჩვენ ადგილობრივი დემოკრატიის დეფიციტის პირობებში ის ხდებოდა, რომ შემდეგ ეს მაჟორიტარები, რაც არ არის კომფორტული, მაგრამ ყოველთვის ერთ ხელისუფლებიდან მეორე ხელისუფლებას გადაბარდებოდნენ ხოლმე მაჟორიტარების დიდი ნაწილი. ამიტომ ეს ყოველთვის ყველა ეტაპზე მართველი ნებისმიერ ეტაპზე არსებული ნებისმიერი მართველი პოლიტიკური ძალისთვის კოზირი იყო. ანუ ეს იყო ის კოზირი, როდესაც ხარდაჭერა თუ იყო ვთქვათ 30%-იანი, შეიძლება პარლამენტში ყოფილიყავი 30-თან ძალიან შორს, ძალიან წინსწრებ უმრავლესობაში, ანუ 30%-ზე მეტი წარმომადგენლობა ქონდა პარლამენტში, რაც არისო ადამიან საზოგადოებაში არსებული განწყობების პროპორციული. ამიტომ ამ პრობლემამ იჩინა თავი, არაერთი წელიწადია პოლიტიკურ ზედაპირზე აქტიურად მუშაობს ეს თემა, და პოლიტიკური სპექტრის ძალიან დიდი ნაწილის, მათ შორის დღევანდელი მართველი პოლიტიკური ძალის, როდესაც ის იყო ოპოზიციაში, მათი მოთხოვნაც იყო, და ასევე დღეს ოპოზიციაში მყოფი წინა ხელისუფლების წარმომადგენელთა მოთხოვნაც არის, იყო ის, რომ მომხდარიყო ამ შერეული საარჩევნო სისტემის პროპორციული საარჩევნო სისტემით ჩანაცვლება, რომელიც იმგვარად უნდა იქნეს განხორციელებული, ეს პროპორციული საარჩევნო სისტემა, რომ ის მაქსიმალურად შეესატყვისებოდეს დემოკრატიის ტესტს. ბატონო ზურაბ, უფრო ცხლად და უფრო დეტალურად თუ შეიძლება რომ ვისაუბროთ, რა შეიძლება კონკრეტულად 2020 წლისთვის და როგორ უნდა დამტკიცდეს პროპორციული საარჩევნო სისტემა, ტექნიკური პროცედურების შესახებ რომ გვესაუბროთ, რომელსაც გაივლის ის, სანამ ოფიციალურად დამტკიცდება. კი ბატონო, მაშინ თქვენს დავარჩით, დავიწყოთ ამ უკანასკნელიდან. ხო, დღეს დაფიქსირდა საკანონმდებლო ინიციატივა 7 დღის ვადაში უნდა განიხილოს პარლამენტის საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა, ეს ხელმოწერების ნამდვილობა უნდა დაადგინოს, რომ პროცედურა დაიწყოს. ამის შემდეგ ბიურო, პარლამენტის ბიურო შეიტანს დღის წესრიგში, რომ პარლამენტმა შექმნა საყოველთაო საზოგადოებრივი განხილვის კომისია, და ეს საყოველთაო ხალხო განხილვა ერთ წელს გაგრძელდება, უნდა მოხდეს ადგილობრივ რეგიონებში შეხვედრებით და პროფესორ სხვადასხვა ინტერესთა ჯგუფებთან ამისი განხილვა, შეიძლება ეს პარტიებთანაც იყოს, სხვადასხვა კიდევ ერთხელ რომ საზოგადოებრივი ინტერესის ჯგუფებთან, და ამ ხნის მანძილზე შეგროვილი მოსაზრებები უნდა დამუშავდეს ამ კომისიის შემდეგ კომისიის მიერ, და უნდა მოხდეს აი ამ მოსაზრებების დასკვნების დადება ამ გამოთქმული შენიშვნების ფარგლებში. საერთოდ დღეს, როგორც ვიცით, გამართა პრეზენტაცია რეფორმის შესახებ, თუმცა ღონისძიებას ოპოზიციური პარტიები ძალიან დიდი ნაწილი არ დაესწრო. თქვენი აზრით, როგორ ფიქრობთ, ამდენად დააზარალებს ეს ფაქტი პროცესებს, რადგან როგორც
თქვენ თქვით, სხვადასხვა პარტიის აზრის დაფიქსირება და ასევე საზოგადოების მაღალი ჩართულობა ამ პროცესში არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ეს პოლიტიკური შეჯიბრებებითობის კომპონენტია, უნდა გავიწყდება, რომ მთელი ეს პროცესი ძალიან დაზიანებულ პოლიტიკურ ველში მიმდინარეობს, რომელზე პასუხისმგებლობაც ყველას ეკისრება, როგორც წინა ხელისუფლებას, ასევე დღეს, დღევანდელს, იმიტომ რომ თავისწილად ამ ცვლილებების განხილვის კონტექსტში ვსაუბრობ მხოლოდ, მაგრამ სამწუხაროდ მხოლოდ ამ სეგმენტს არ ფარავს, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს მიმდინარეობს პოლიტიკურად დაზიანებულ ველში. ამიტომ პარტიების ურთიერთკომუნიკაციის კულტურა რო იმნიშვნელზეა, რომ აი ამ რა კუთხითაც თქვენ დასვით საკითხი, აბსოლუტურად მე სამ ემოციას უერთდები, რომ სამწუხაროდ პარტიები აი ესე არ ელაპარაკებიან ერთმანეთს. რა თქმა უნდა, ეს ფიქრი, რომ პროცესი ხო არ შეიძლება რისკიც გაჩნდეს ის, რომ პროცესი ხო არ ჩავარდება ან რამდენად ჯანსაღი იქნება საბოლოო გადაწყვეტილება, ეს რა თქმა უნდა, ეს კითხვა ჩნდება. ერთმნიშვნელოვანი პასუხი, რა თქმა უნდა, ძალიან ძნელია. ჩვენ დღეს მოვისმინეთ ევროპული საქართველოს წარმომადგენლებისგან ახსნა, მე მაგათგან მოვისმინეთ, შეიძლება სხვასაც ჰქონდა თავის პოზიციები, არ ვიცი. მოვისმინეთ თუ რატომ იყო მათი მხრიდან უარი, რომ ეს რაც პარტიული ღონისძიება იყო, მათმა რაც პარტიის საბჭო მიიწვია თუ რაღაც სამდაგვარი. ყოველთვის უდაო თეზისი არის ის, რომ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე პასუხისმგებლობა ეკისრება ხელისუფლებას. მართალმა პოლიტიკურმა ძალამ ეს პროცესი უნდა წარმართოს ისე, რომ თავად შექმნას ამ პროცესის მიზეობა და ნება საზოგადოებაში. არ უნდა დაგვავიწყდეს ის, რომ ამ ინიციატივას, ამას აი საერთო პოლიტიკური სურათის თარგლებში, ამ საერთო კონტექსტში ვამბობ, 13 ივნისს წარდგენილი იქნა 210,000 ამჩევლის ხელმოწერის დადასტურებული ინიციატივა. ანუ ერთი ინიციატივა ამასთან მიმართებით უკვე არის. ხელისუფლებამ პასუხისმგებლობა აიღო იმაზე, რომ არა ეს დაწყებული პროცესი გააგრძელოს, არამედ თვითონ შესთავაზოს საზოგადოებას ალტერნატიული პროექტი. ამიტომ ამ პროექტის გარშემო პროცესი როგორ წავა, ჩემი აზრით პასუხისმგებლობა მთლიანად ეკისრება ხელისუფლებას. დიახ, ბატონო ზურაბ, თქვენ თქვით, რომ ერთია, როდესაც უკვე საკუთარი სადავეების ხელში აქვს პროცესი, თუმცა მეორეა ისიც ვთქვათ, აუცილებელია რამდენად ძალუც ის დანაპირები, რაც მოვისმინეთ, რომ 2002 წელს საპარლამენტო არჩევნებში ქვეყანა პროპორციული წესით ჩატარდება, რამდენად ძალუც რომ ეს ინიციატივა ბოლომდე გაიტანოს. მე გულისხმობ იმას, რომ უკვე სრული უმრავლესობა ამ შემთხვევაში არ აქვს მართვალ პარტიას და როგორ შეიძლება მოვლენები განვითარდეს რეალურად პარლამენტშიც არის შიდაძვრები, შიდა პროცესები და ამის ფონზე რა რეალობა შეიძლება მივიღოთ, შეასრულებს თუ არა დანაპირებს ქართული ოცნება ამ შემთხვევაში აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. მე ვთქვი, რომ ქართულ ოცნებას პასუხისმგებლობა ეკისრება პროცესის სანდოობაზე. ეს რო ვთქვი, ამისი ერთ-ერთი ამოსავალი სწორედ ისიც იყო, რომ მისი ხმები აღარ კმარა ამ გადაწყვეტილების მიღებას, რაც მეორე მხრივ ძალიან კარგიც არის. ძალიან კარგია და ამიტომ მას აუცილებლად დასჭირდება რომელიმე მსხვილი შიდა პარტიული მოთამაშის თანხმობა. ამიტომ ქართულ ოცნებას რა თქმა უნდა ეკისრება პასუხისმგებლობა, რომ ის იყოს ფილიგრანულად პასუხისმგებლიანი ამ პროცესის მიმართ, რომ მან ობიექტურად ჯანსაღად მოიპოვოს მხარდაჭერა, სხვა რომელიმე პოლიტიკური მოთამაშის მხარდაჭერა. და აქ თქვენ ისნებართვით ბარემ დავაზუსტოთ, რომ დღეს უკვე ძალას შესულმა კონსტიტუციის ახალმა რედაქციამ კონსტიტუციის გადასინჯვის პროცედურა ორად გაყო. აღარ არის საკმარისი მხოლოდ 2/3-ით გადასინჯვა ჭირდება, ეხლა 3/4-ით უნდა მიიღოს, რაც 114 ხმამდე აქვს, სწორად მახსოვს, რომ კონსტიტუციური ცვლილებები დაუყოვნებლივ შევიდეს ძალაში. თუ 2/3-ით დააგროვა ამ ცვლილებებმა, მაშინ ის დაუყოვნებლივ ვერ შევა ძალაში, მომდევნო პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს ნიშნავს იმას, რომ უახლოესი არჩევნები აღარ ჩატარდება იმ წესით, რა წესაც მიიღებს. ამიტომ ეს ცვლილებები უნდა გავიდეს 3/4-ით, 114 დეპუტატის მხარდაჭერით და ამის შემდეგ პრეზიდენტს ხელმოსაწერად, ანუ ვეტოს უფლების გარეშე რო ვერ შეაფერხებს პროცედურას, ხელმოსაწერად გადაეცემა პრეზიდენტს.
Dih, batonaurat, vivaraudot, rom damtkitsda proportsiuli saarchano sistema. Modit visaubrot ukve damtkitsebuli supiratesobebis shesakheb da aseve tvkat imsaftqebis shesakhebats, romelis sheizleba dadges chvens kveqanashi tuki mogadet protsesebi ar განვითარდება ისე, როგორც საზოგადოების დიდ ნაწილს უნდოდა. Ჩვენ ვიცით, რომ საზოგადოება ითხოვდა პროპორციულ საარჩევნო სისტემას, თუმცა არ ითხოვდა მის ჩატარებას ნულოვანი საპროცენტო ბარიერით, მაგალითად. კეთინი, ერთ წინადადებით დავაზუსტებ კიდევ ერთს, რომ ეს ვადა კონსტიტუციის გადასინჯვისა 4-5 თვის ფარგლებში გაიწელება. Და ამითი გადაწყვეტილება მიღებული იქნება. Ის გადაწყვეტილება, რა გადაწყვეტილებაზეც კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ შეჯერდება ოცნება სხვა დანარჩენ მსხვილ საპარლამენტო მოთამაშეებთან. ეხლა რაც შეეხება თავად ამ ნულოვანი პროცენტით პროპორციული წესთმანტების განაწილებას. ან ხოლმე პროპორციული წესთხმის მიცემაზე არ არის მანდატების განაწილება ძალიან არსებითია. არაფერს ჯობია 0%-იანი ბარიერი აქვს. 0%-იანი ბარიერი არ არსებობს. Мамы შეთანხმდეთ, ანუ ხელისუფლება არადგენს ბუნებრივ ბარიერს ზემოთ, ბარიერს არადგენს, ეს არის. ერთი მანდატის ბუნებრივი წონა, უხეშთ რო ვიანგარიშოთ, ბუნებრივი ღირებულება, ესე ვთქვათ, არის მისული ამორჩევლის 0.77%. საერთოდ ქართულ არჩევნების ისტორიას თუ გადავხედავთ, ყველა პარტია, რომელიც ვერ გადიოდა პარლამენტში, ან იგივე დღევანდელი დღეს ძალიან ცირედი უპირატესობით ორი უბნის გაუქმების ხარჯზე ამორჩეულთა მისული ამორჩევლის რიცხოვნობა რო დავარდა ამის ხარჯზე, აი ამიტომ მოხდა, რომ პატრიოტ ალიანსმა გადალახა თორემ მხოლოდ ორი საარჩევნო სუბიექტი გადალახავდა ამ ბარიერს. ანუ რის თქმა უნდა, რომ ხოდა ვინც ვერ, ესეც ძალიან მცირე უპირატესობით გავიდა და ვინც ვერ გადიოდა ხოლმე, ვინც ვერ გადიოდა, მაგრამ ზღურს ასე თუ ისე უახლოვდებოდა, ეს ყოველთვის თამაშობდა, მერყეობდა ძალიან მყარად სხვა მსხვილ კალიბრიანი მოთამაშები, ვინც ვერ შედიოდა პარლამენტში, იყვნენ 3-დან 5%-ამდე ხოლმე. ამიტომ ქართულ პოლიტიკურ ასში და ამ ამორჩეულთა ინიციატივის მიერ წარდგენილი პროექტი სამთავრობისთვისნებდა, რომ 3%-იანი ყოფილიყო ბარიერი. ორივეს ამას აქვს თავისი უპირატესობა უდაოდ, რომ არ მოხდეს პოლიტიკური ამ სეგმენტის ძალიან ხელოვნური ფრაგმენტაცია. ნულოვანი, ეგრეთ წოდებული ნულოვანი, ანუ ხელოვნური ბარიერის გარეშე პირობებში ეს რისკი იზრდება. სხვადასხვა მეთოდებით, სხვადასხვა ფორმებით, სხვადასხვა ღონისძიებებით პოლიტიკური სპექტრის ფრაგმენტაცია შესაძლებელია და ეს პირველ ყოვლისა მას შეუძლია ვის ხელთაც ერთდროულად ადმინისტრაციული და ფინანსური ნაკადი რესურსი არის თავმოყრილი, ანუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ხელისუფლებას. ანუ მას სხვადასხვა გზით შეიძლება მოახდინოს ფრაგმენტაცია ამა პოლიტიკური სპექტრის. დიახ, საინტერესო აუცილებლად ისიც ვთქვათ, როგორ ნაწილდება მანდატები პარტიულ სიებში პროპორციული სისტემის დროს, რადგან ეს დეტალებზეც რო ვისაუბროთ, რომ ამორჩეველმა და თვითონ მოქალაქემ უფრო ზუსტად გაიგოს პროპორციული სისტემა, რას გულისხმობს. ვთქვათ, ამორჩეველი ხმას აძლევს სასურველ პარტიულ სიასთლიანობაში თუ სიას და კანდიდატებს თუ აი რა ფორმით ეს რო ზუსტად დაუკონტროლებს? სიას და კანდიდატებს ვერ აძლევს, ესეთი სისტემა არსებობს. საინტერესო რეპლიკა იყო ამ კითხვაში, მადლობთ. ეს ერთ-ერთი ჩემი სუბიექტური აზრით, ეს ერთ-ერთი საუკეთესო ვარიაცია ექნებოდა პროპორციული საარჩევნო სისტემის დამკვიდრებისა, მაგრამ დღეს ეს შესაძლებლობა ვერ იქნება, ვერ გვექნება. ჩვენ ერთიან სიას აძლევს ამორჩეველი, ერთიან სიას აძლევს ხმას და ამის მიხედვით ზუსტად მიღებულ ხმათა პროპორციულად იმის მიხედვით, ანუ მოსული ამორჩევლიდან იანგარიშება და არა ამორჩევლის საერთო რაოდენობიდან, მოსული ამორჩევლის ფარგლებში ვინ რამდენ ხმას მიიღებს, აი ამის მიხედვით, ამის მიღებულ ხმათა პროპორციულად მოხდება პარტიებს შორის განაწილება. თუმცა მე რატო გავამახვილო წეღან განსაკუთრებული ყურადღება აი პოლიტიკური სპექტრის ფრაგმენტაციაზე, რომ ეს არამხოლოდ საპარლამენტო შემადგენლობის აჭრას გამოიწვევს, არამედ ამითი ძალიან ბევრი და ძალიან რა საკმაოდ ბევრი დარჩება გაუნაწილებელი მანდატების რაოდენობაც. ანუ როდესაც იქნება ზოგიერთი პარტია ვერ მიიღებს 0.77%-საც, იმაზე ნაკლებს მიიღებს და ამათ მიერ მიღებული ხმები, ეს უნდა
ამი ხმებიდან უნდა გამოვიდეს მანდატი, იმიტომ რომ ვინც მი ამ ბუნებრივ ბარიერს გადალახავს, ვინც 0.37%-ზე მეც მიიღებს, იმათ შორის რომ განაწილდება მანდატები ამ სხვათათვის მიცემულ ხმათა რაოდენობის ჯამის მიხედვით მანდატები მორჩება, რამოდენიმე მანდატი მორჩება. Თუ ძალიან იქნება სპექტრი ესე მეტიზებული, რა თქმა უნდა, ბევრი ხმა მორჩება და ბევრი მანდატი. ამიტომ ამ მანდატების განაწილების წესიც უნდა იყოს სამართლიანი, რაზეც დღეს იმ პრეზენტაციის დროს ცისაუბრეს. შემოთავაზებული ვერსიით წაიღებს ამ მანდატს საუკეთესო შედეგის მქონე პარტია. ანუ თუ პარტიამ მოაგროვა 20.1%, მას მთელი რიცხვის ჯამის, მთელი რიცხვის შესაბამის მანდატი მიეცემა, ანუ 20 მანდატი. დიახ, გისმენთ. მაგრამ თუ ვინმე მოაგროვა 2.7, იმას მიეცემა 2 მანდატი, ანუ მთელი. და ეხლა აქ რჩება იმ მეათეთს შორის 0.1 და 0.7 შორის არჩევანი. წარმოდგენილი პროექტი ამბობს, რომ ის 0.1-მა უნდა წაიღოსო, იმიტომ რომ ეს 0.1 ეკუთვნის იმან, ვინც 20 მანდატი წაიღო, უფრო მეტი მანდატი წაიღო. მაგრამ მეორე ბუნებრივად სამართლიანი მიდგომა არის ის, რომ ვინც ყველაზე ახლოს იყო იმ თელ რიცხვთან, ანუ მანდატის აღებასთან, ვინც ყველაზე ახლოს იყო, ვინც ნაკლები ხმა დააკლდა, იმას დაუმკვირდეს. ეს არის გავრცელებული ყველაზე უფრო სამართლიანი მიდგომა. ამიტომ აი ამ საკითხის გადაწყვეტას, მორჩენილი მანდატების სამართლიანი, მორჩენილი მანდატები რამდენად სამართლიანად განწყდება, ამასაც ძალიან არსებითი მნიშვნელობა ექნება, საიმისოთ, რომ პროპორციული არჩევნები გამოხატულინების ზუსტად პროპორციულად შესატყვისი იყოს. ბატონო ზურაბ, მადლობა ამ დეტალების გაცნობისთვის. საუბარი ცოტა ოდნავ უფრო ზოგადი კითხვით მინდა დავასრულო. თქვენი აზრით, რამდენად იქნება ეს ცვლილებები წინ გადადგმული ნაბიჯი ქვეყანაში დემოკრატიული პროცესების გაუმჯობესებისთვის და ზოგადად თქვენი შეფასება და თქვენი მოლოდინი როგორია ამ ცვლილებების მისამართით? როგორც დასწრეში აღნიშნე, ძალიან არაერთი წლის მანძილზე არსებულმა საარჩევნო შერეულმა საარჩევნო სისტემამ, აი არა იმ მაჟორიტარული არჩევნების იმ კომპონენტის გამო, რომ ის ვერ განვითარდა პოლიტიკურად მაღალი კულტურის შესატყვისად, მაჟორიტარული არჩევნები თავისთავად არ არის ცუდი, მაგრამ ჩვენთან განვითარდა სამწუხაროდ ძალიან არაჯანსაღი მიმართულებით. ამ ფონზე გაიზარდა, მომწიფდა მოთხოვნა, რომ პროპორციული ყოფილიყო არჩევნები. ეს რა თქმა უნდა თავის ფუნქციას შეასრულებს, უდაოდ შეასრულებს, მგონი რომ კარგ გადატვირთვას მოახდენს დღევანდელ პოლიტიკურ სპექტრში, აი ამ იდეოლოგიზირებულად ფრაგმენტიზებულ პოლიტიკურ სპექტრში მან შეიძლება კონსოლიდაციის ფუნქციად შეასრულოს. აქ კიდე ბლოკების საკითხიც არის, ალბათ ზუსტად იმიტომ, რომ ფრაგმენტიზებულია იდეოლოგიურადაც პოლიტიკური სპექტრი. ალბათ ახლა მდგომ პარტიებს უკეთესი იქნება, რომ მისცენ ბლოკებად გამოსვლის საშუალება, მაგრამ ეს პროპორციული არჩევნები ამ ეტაპზე პროპორციული წესის შემოღება თავის პოზიტიურ ფუნქციას უდაოდ შეასრულებს. უბრალოდ გარკვეული დროის შემდეგ, თუ მანამდე არ იქნა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა აღდგენილი და დავრჩით ერთპალატიანობის პირობებში, ერთპალატიან პირობებში მხოლოდ პროპორციული არჩევნები ასევე მალე ამოწურავს თავისთავად. ამ სტრატეგიულად მე უფრო ორპალატიანობის და ამ ორი პალატის შესატყვისად საარჩევნო სისტემის ფორმირების მომხრეებს. დიახ, ბატონო ზურაბ, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, იმისთვის, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მაყურებელს შევახსენებთ, რომ ზურაბ ჯიბღაშვილთან, გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის ასოცირებულ პროფესორთან ერთად საუბრობდით საპარლამენტო არჩევნების შესახებ, კონკრეტულად კი პროპორციული წესით ჩატარების შესახებ.